Ukrainaში ომის 559 დღეს უკრაინის შეიარაღებულ ძალების გენერალური შტაბის ცნობით უკრაინული ძალები წინ მიიწევენ და პროგრესირებენ სამხრეთ ფრონტზე. ნოვოპროკოპი ვიესკენ შტაბის სპიკერის თქმით, თავდაცვითი ძალები განაგრძობენ შეტევით ოპერაციას ბახმუტის და მელიტოპოლის მიმართულებით. მისივე თქმით, მტერს დანაკარგები აქვს პერსონალსა და აღჭურვილობაში. უწყების ცნობით, რუსებსა და უკრაინელებს შორის ბოლო 24 საათში 29 საბრძოლო შეტაკება მოხდა. ამის გარდა გასული დღის განმავლობაში უკრაინულმა დამცველებმა კიდევ 38 საარტილერიო სისტემა და 31 უპილოტო საფრენი აპარატი გაანადგურეს. ამასთან უკრაინის პრეზიდენტმა ყოველდღიურ ვიდეო მიმართვაში უკრაინელი მებრძოლებისთვის არსებულ საჭიროებებზე ისაუბრა და მადლობა გადაუხადა მათ ბრძოლის ველზე მიღწეული წარმატებებისთვის. უაღრესად მნიშვნელოვანია ჩვენი მეომრების მხარდაჭერა, ბრიგადისა და ბატალიონის მეთაურებთან კომუნიკაცია. ძალიან სასარგებლოა მათგან, ვინც ბრძოლაში მიდის, იმის მოსმენა თუ რა აკლიათ, ზუსტად რა არ არის საკმარისი და რა უნდა შეიცვალოს. მე დავაჯილდოვე ჩვენი სამხედრო ექიმები და მადლობა გადავუხადე სტაბილიზაციის პუნქტების თანამშრომლებს. ისინი არიან დიდი ადამიანები, რომლებიც გადაარჩენენ გმირებს, აღადგენენ სიცოცხლეს და ძალას. ყველა ასეთი ჯილდო, ყველა ტივი უკრაინის წარმატების სიმბოლოა, ჩვენი ხალხის სიძლიერისა და დაუოკებლობის დასტური.